ბომერმა ის იყო ლონსიმში ანუ პირველი გოლი შორეული დათმი აერიდან მოწმედი გაუშვა მისი კაცი და დაყინა 10 მილზე ილიას ტურუა და ასე მოახერხა საკუთარი გუნდის დათმი ცოტა მაგარი დათმია მაგრამ მივიდა გადავალთი პოზიციაზე სადაც რეალურად უნდა იყოს საქართველოს ნაკრები აქ კიდევ ერთი ტური დაინიშნა ის გამოდა რაღაც არჩიდება ეს დინამო სამშაბათში მაგრამ და რაღაცება შეხვედრებს რომელიც უკვე დაიმართა თუნდაც ისწორდა რომ 2-3 წააგო შეგასწრებს 2 დილას და 5 გოლი გამოგლობს ქმიან მომენტებს მასპინძლები თუმცა ვერ ვიტყვით იმას რომ მიუხედავად იმისა რომ სამპლეტია გოლუად კი კუთხური რას მოუტანს ამჯერად სტანდარტული ჩაწოდება ბევრად უკეთესი რომ არის ეს გამარჯვება გამოჩნდა უბრალოდ მოგენაია იყო ერთადერთი თაკუთელი იმას გულზე სადაც დაეშვა ბურთისობაზე თუ კი შეგვიძლია საუბარი და სტარნი ნამდვილად არ იქნება შეგვიძლია ვთქვა რომ მასპინძელთა მხარეს არის ჯერჯერობით მცირედი 4-4-2-ა თუმართა ფორმაცია 4-2-3-1 დაიწყეს მათ თამაში ასე იყო, როცა თამაში შეგვიძლია იყო და ის განსაკუთრებით ხელი არ მოიხმარა, არ მოიხმარა გიორგი ახალაძეს, რომელიც აქ ვარნას ასრულებდა, როდესაც აფიფათოდა ეს უკვე ნამდვილად სამწერიოა. სამწერიოს გამოცადია. შედევრი მანდამენტი დიალოგს ვერ წარმოადგენს. კომპენსირებული დროის ნახევარი უბრალოდ ამ მილია, ამასობაში მეტოქის საჯარი მოს ისად გომებთან. მასპინძლები ცდილობენ ბურთის დაჭერას, რაც საბოლოოდ არ გამოვიდის. გამოცდილება გუმაგრებს თურ შესაბამისად. ალბათ ყურადღებით მართეს ოქნა იგი ბორის მახარაძე და ის პატარიკოვი. შორეული გადაცემა. ხელოვის მისამართი კარგი იყო აქ ივან ფატიჩი შემდეგ სიდისანია თაც არ გამოუვიდა თამაში ბევრად უფრო მაღალ დონეზე ჩატარებული შეხვედრები იმავე ბორის დილაში მახსოვს რაღაც დარჩება ერთადერთი გუნდი დილაში რომ გარეთ და ასი საჯარიმოში ზივზივაძე კარგ პოზიციაშია ზივზივაძე მოძრაობა აქვს პარტიში შემდეგ ვაჩიაშვილი კლიკ ჩახოლება ხელში აკულაც უხაია აბრუნებს საჯარო სადგომზე კიდევ ერთხელ სამწერელი გამოჩნდა ივანისენია საჩხერეთა უმრავლესობა რომელიც ვერა და ვერ გარდაсахა საფოვიდის გუნდა გადანილ გოლში ასეთ მომენტებს რომ აბრუნებს საგოლე მომენტები იყო დახუნებული მეორე ნახევარი როგორც უკვე გითხარით, დებიუტი აქვს სამტრედის მთავარ მწვრთნელის პოსტზე ბატი კვარაცხელიას. ჩვენ გვახსოვს როგორც დანიშნავად თამაშა კოდიუარელმა ფეხბურთელმა, მაგრამ ბოლო მომენტში მას მაინც დაატოვებინეს ბურთი, აქ ფატიჩმა ითამაშა ძალიან კარგად. კიდევ ერთხელ ბეირო ქავთარაძე აქეთ ორი ფერმუტელი კოტალუკი და ურში ფოთის ხალხეთთან თუმცა შავი ზღვის პირეთის ერთადერთმა წარმომადგენელმა იმ შეხვედრაში მხოლოდ მონდომების წყალობით აჯობა სამტრედიას აქ თამაშს გამწვავებას ცდილობდნენ მასპინძლები თუმცა ისევ მონტენეგროელი ფული ამ თემას გვერდი აუქციო კარგად მოქმედებენ ჯეთვალმიოდან და იამიერის მასპინძლები გიორგი კახელიშვილი იყო 31 წლის ქართველი შემტევი ნახევარმცველი და გარემარჯვი ძალიან უკანი წევს ჰოლანდიელი და როტერდამელი შემტევი და არ არის ის ტიპური 10-იანი აქ ძალიან უბრალოდ ტიპური 9-იანი აქ კარგად შეუტიეს სამბო და გოგვერაშვილი ჯერ დაცვიან 10-იანის პოზიციაზე კახელიშვილი და გოგვერაშვილი ყავს დამწესებული და ფარაძე ავტოის გაყარა რაღაც არჩიდება ეს დინამო სამშაბათში მაგრამ სამი ვიც შულებას გამა 15-30%-ში შეხება ძირითადად შეგეძლო ოცილება ყავდა სიახლეზე და უჩას ოფიაშო რომელმაც საბოლოოდ ორი ერთი გამხდარიყო ანგარიში მაგრამ ახლა არის 3-0
პატიჩი გიგუთით ეს ისე რაც გასაგებია ყველაფერი გი პატიჩი მინდა ათყავს პატიჩი დაატყა ბუსკეტი აჩეხება სამტრედი ხდება საჯარიმოში გამოვავთ ამჯერადაც ის მსტელობა კარგი პასი აბა ვნახოთ რა მოყვება ამას დათხმა და თუმართა იერიში მოუმატეს შეტევებს მოუმატეს პოზიციური იერიშები სხვა რა გზა სტუმრებმა ჩატოვდება საჯარიმოში კარგი შანსი არაფერი ეშველება ჯარიმო მოედნის ცენტრი ფატიჩმა კარგი გადა რისკი რეპორტაჟი მე ირაკლი იმედაზე უძღვები და შეიძლება პირველ ტაიმს საერთო ჯამში საკმაოდ ნორმალური დაწესი ორმტრედიელები ბაჩიაშვილი აკობელ ბურთი წინა ჩააგდონ მომზადებით არიან ჯერჯერ დაკავებული სამოდიელები ფატიჩის კარგი პასი მარჯვენა ფრთაზე შეიძლება შეიძლება აცვალო პოზიციები ამ ყველაფერს ჯერჯერობით ნაკლებად ხედავ საბუნო მარგალი შეროვნია 88 სამფასოვი 10 დავითაშვილი 6 ჯიქია 11 ჩიქნაძეა 22 არველა და გიგი თავკაცი ლაშა ჭაღიაშვილი გახოთ ერთი ქულა იქნება სწორად არა ანაბარი ქულები იქნება ვიდეო ფილმებში სტუმრად სამპედიასთან მაჩი ბანკში გარდება მაინც შეგვიძლია კონსტიტუციის ეკალომა უსა ვერ დამინახე მართლა ვერტიკნონი არ არის ახლა ის ანგარიში რომ თუნდაც გორიდივად აძლევდეს დამთავრების საშუალებას ან დამთავრება ნომინაციაში იბრძოლებს და თუნდაც აგო ეწოვა პატიჩთან აუტელა ფურებს მოახერხა ამდე გულიბად თამა უნდა ძალები ძოდარტა ცოტაკვირა თან უნდა გავშო ცენტრალური ფორმა იყო გაძევებული ისეთი გაკეთება უბრალოდ ხო და ჩაჭი ფაგუნდი ყოველთვის ეს მოულოდნელობა შეიძლება მიიჩნიოთ ერთი საფრადიელები ხუთი გადაცემა